კვლელობა თუ თვითმკვლელობა გორი სამხედრო ნაწილში 11 ივლისს გარდაცვლილი ჯარისკაცის 18 წლის კობა მახარაშვილის ბებია ელიკო არუთინაშვილი ასხადებს რომ მის შვილიშვილს ჯარში თავი არ მოუკლავს და ის მოკლეს. ამის საფუძველს არუთინაშვილის თქმით გარდაცვლილი ჯარისკაცის ხელზე აღმოჩენილი ძალადობის ნიშნები აძლევს. მისივე განცხადებით დაგზავლამდე ცხედარი ოჯახის ნათესავი ექსპერტს აჩვენეს და გარდაცვლილის ხელზე არსებული კვლელობის კვალი მანაც დაადასტურა. ოფიციალური ინფორმაციით კობა მახარაშვილის გარდაცვალების ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმე ამ დრომდე გაუხსნელია. Magram, mamicle.